라고 위쪽대봐. Nu cam că trebuie ca mereu mai la vinme modi și tu ara. Am odi. E ca tau uita suna ca ghefe da bucar vinme modi și tu ara. Mi-te ro, ai ro coe tau coe și eleva ies. Te gândi că e. Gad modi sa cate zolși. Mi-e fte. A cate zolși ro gad modi sa coalici. Vizi că e șeni med zero arga mo. Asta e ro ca media hlus. Vizi e ro borbrevit se ceandes. Ah, te vil tu ara, Jorge, mi-e spus. Aha. Magati metzier. A, gushi nahe isto, am gulejil nishan de rusavshiro tkit. Mo. Stop nishari vata am mukalicha. Nu chelo yas makani ta ejakh egetsad. An spetsial vata ej. Ai ke gurona ejakh shingit ardevs imis. Arvie, me ar martsos ardevs. Video nahe da shemogobili shigindevs. A. Anu mi vida. Amotkhrilia. Vandalizmi. Într-o video supune ro, anu, es mastavebeli qavda es Rustavshi vigatsas. Gaqotilze iqon ra, sagamos makana auria au ara gverdi. Da chajeris magis gamo ar gachire. Mer meore meores magis gamo chajeris. Da meore dges amogebuli iqo. Bicho, teorias arastavlian ise rogorc gamotsdaze unda moikse. Ai qua problema chven. Charte marjuna. Male marjuni. Ara ikhalis khma. Male marjuni. Metro Metroși rog mare, ai gata mare. Mare, o, e gret cu asta. Mă opui, de aici, de aici, ai gen. Da, de video și n-a fost, zic, adiu, zic, adiu. Adiu. E că nici ciru ar adiu, de aia, mai vici, și am zis, da, ultimat că zau, în sali, trei ulți au mai zic, că ca uși dormus. Istorie zdrua. O, e tu ara, Petru. Ai, cu arbitru e hamina, da, cu arga mua, cu ire, mara, nu știu, lova, cu ire, viața s-a movit, stau și e gazdă. Da, mere, mașa, la gata, a getos, sudă. Moglet, bostau nem aus, tau și mâncare zuva tarep, ceartă marțana. Da, mai git heva ras, triul i verga vigio, au husenilor. Tu s-am cut hedi, hazdi, iar ogor, s-a ehla, cu ehla, vine, tu mă duci, da, uți, mă duci. E, ca vigio, gazo, ca vara, verga, ige, metki. Rada, vine, mero, Modi s-o utmă, po, gavi gheu mara. Tu arabi narario? Bajin galvart. Anu, tan mechkare bas, axi mi-i duari izdruari, rog, agraz mă urcit ca gătel sta. Tan mechkare bas, eha tu mi-i gurev, eha mai zgai. Sam gen gheit hai, tu arabi narari, vizda utmă. Aga, ce universia mi-i gheit. Tu arabi narari, vizda utmă. Ușirom nekide, dar cum obișnui șarpe, nekide, dar vechi. Ah, cugri. Hoda, tu arami n-ar ar vișnui da auto. Hires. Hire ga adare, o? Hire va sunt host. Hire ga imlis, da mere ga imlis. Hires se tic. Da isvelep, a opmagla tic. Hire da giberau, se zic gaia. Tuliani imte, am mancana. Opțiunea, trebuie să am zis ami. Iau, viciu. Maga sunt 6 inde, stai, cred că nu e bine. Așa. Scotul. Rot să ham și Adam e ce sunt și le-o gada ipi, cred că sunt 8 inde. Asta e braza și am o trăină, ca uși gaz, ca uși. Ca uși gaz, sari, ca uși gaz. Tormos da, ce e ales, mara. Anu și anele, palmera. Fia, Nu știu că voi arăta, tu te uiți la ce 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 te uiți la ce
იმედი რა ის ველოსიპედი ენ გაძისატავით არა ტრედი ერთ-ერთი ბრინვალია არა შეიძლება ეხა რასაც ვიტყვი მაგიმეძე ნოიული მაინც შეანადე ხოლმე მარა ერთ-ერთი ბრინვალია ტრედი რომელიც აღიქვას მანქანის სიმაღლეს ანუ შეიძლება მანქანას თუ ხედავს რა გადაულის გაჩერდე შუაში და შეიძლება გაივლი სარგეში ჩახედა ისე ვიკიდგება ხედავთ აი 360 გრადუს ხედავს ყველაფერს რა ვიღე თქვენ ეს და მე მაინც ყურადღებით მაინც ეს გამოიხედე ასე შემოატრიალე ხოლმე თავი რო დადიხარ ეს გუსავით წავედით თავი ხო გიტრიალებს ეს 360 თვალებით თვალებით ეს მე რა მეხუთოს მაშინ გაახმოვანე აი მაგითა შემოვიღე ეგ წესი აი მექანიკას რო ასწავლე მაშინ მე ვიძახდი მე თავიდან რო ახმოვანე რასაც ხედავ რო სკნარად იყოს ყველზე ადამიანი ანუ ეხა რო შენ აქ მეტყვი რომ ცარიელია მე ხვდი მართლა ცარიელია შეანადა მაგაც იტყვი რომ სიცარიელია ცნარადო შენ ცნარადყა ეგ იმას არ ნიშნავს რომ გვერდზე ვინც გიზის ეგ პანიკოს პირიქით ეგ ყველანი გაიტიპები არიან გაჩნი არის გამონაკლისები მაგრამ მეტი წინ რა 99% მან ძალიან მაგარი ტიპები არის ტიპები რა არ გერჩიან რა მიხვდი ან თუ შეგატყორო მანქანას ატარებ დიდი შანსია რომ რაღაცეები გაპატიოს იმიტომ რომ ეხა შეიძლება რომ აპატიო გაიტყოს რაღაცეები რომ ამ წა პატარათი რაღაცა შეიძლება ასო უთხოვით ხოლმე. არის ხოლმე ფსიქოლოგები, რომელთაც ვერ დაყავთ მანქან, ანუ რესკად ხმარობენ, კვეთრად ხმარობენ კლიენტებს და საჭესაც. და ეგ როგორც დადის, მეითი, ვიანელა, ეგ თუ მანქანითაც ეგრე დადის, ეგ ცუდია უკვე. გაზი. გავდივართ მესამე გასასვლელიდან. ან წრეზე პირდაპირ ეგრე ჭირჭე მარცხენა. მე ზდეკ ხაზი თუ ზდეკ ზდეკ სს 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 აა შეიძლება ვიდოთ ზდეკ შეზდეკ აბა შეზდეკ რა თქვა ა შეზდეკ ხაზარო იუჩე რა თქვი მარტივი შეკითხვა ჩოგნიჟანზე გავარტე ლოდები ჩოგნიჟანზე მომწევს სარკეებს დაძვრის ას ნახე რა ქნა გაზებია ახლა შეიძლება რეს გადაგეძრა მაგრამ ასე მეინებდით თერგვერს გავაკეთებინებ დარჩი მარჯვენა მხარეს და იარა დაშვებული სიჩქარე თორე უკანა მაგანა შეიძლება გამოიდო გასასრულ დაიჭირე მარცხენა მხარე 100 მეტრში მარცხნივ უკანა შუშას გახედა და იორტელო თორა ა ხედავ ჩემთვის დაიორტყა დაორტკლი ცოტათი მაინც არის გარეთით იმას რო გაჩერდები შენამდე ახალ ვიდეოს ვდებ ქვეითის ვალდებულებები ერქმევა რაიცა ძალიან ბევრი ჩალენჯი უნდა ერთა დიდი ვიდეოც იქნება და ისაც გვეიცით რომ თუ ცოტა უაზროთ და ის იქ დაგიდარებულება ამას ვიდეო გავგზავნით გავუშტერნოს გავუშვი იმენა ტორმუზი გეჭიროს და ისე გადაიჭლიგი რომ გაროგზა ეგრეა შეიძლება მანამდე საჯვენიდი არ გაატრიალე თავი და თქვენ გაძევებული იქნებით გამოცდილან კატა იმე კატამიცია კატამისის ხოლმე გადარბენა ეგრე ყურადღებას იქცევს განაკთარსავს ყურადღებას იქცევს ეგრე თუთე ნუ აკვარო მე ვარ მალე მარჯვნივ ეხა რო ქვეითები არ არიან ეგ იმას ანიშნავს რომ არავინ არ მოდის ან არავინ არ მოდის ველოსიპედით და მე ეხა შემიძლია გავიძლიერო
კი. გინდა არგენა ზებრას გიწევს ახლა. აბაჭი. ბასლანში მოდის რამე. მოუხვე, კარგად. ეგ ჰამერივით რაღაცა როარი გაატარე. ტორმოს და მე დავაჭირე ტორმოს. დაღები. მიდი. დარჩი ბასლანში შეხება. ბასლანში. აა, ვერ დაიხედა ვინმე, ყოველ მოფრინავს. გავასწრებ კაცო. ვიღაცა, ეგრე რომ ჩამოდის, შეიძლება იმას ფიქრობს, რომ აი, მოთხოვე კამერა. ხო, ისეთი არის ამზონში. დაშობული სიჩქარე გქონდა რაღაცა, დავედი თორმეტით. რა მოიესო თქე, დაგეშვენა, დაიშვენა ხალხმა. დაგეღალა ხედა. კარჩი აგიხსნით ახლა ნახე. ის ლოგიკა რო აი ნახე, არავინ არ არის. არავინ არ არის და ესე იგი ჩარიელია კუჩა. ხვდი? ეგ არაფერში არ გამოგადგება. ზოგი ფიქრობს ეგრე. მოგიდა რომ გამერეს. ზოგი ფიქრობს ეგრე და არის ძალიან ცუდი. ეხლა ხო არავინ არ არის, ანუ გავივლი ეგრევე გავუხედავთ. მე ხვდი ეგ არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ დავედით. კაკრას რო არავინ არ არის და სიცარიელია და მანქანები არ დადიან. აქედან რომელი მანქანაც მოდის, ზემოდან შენ ჩამოთხე. აქედან რომელი მანქანებიც მოდის, კაკრას მაგას ხედავს რო სიცარიელია. შენთანაც იცარიელია, ჩამოსახვევში იცარიელია და იგივე ლოგიკის ადამიანი. ვა, ჩავადგავ გას. მოდი გავფრინდები. გავფრინდებით ერთად მერე, ხო? შეფრინდები მანქანაში მერე. ან ქეიტი მორფის ხო იდენტა. აი გავხოვან. აა, ეს რა არისო? ვაუ. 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 შუშა დააფიქსირე როგორ ზონსგალიანია. ტილოს სპირტი არ მაქვს ახლა. სადეზინფექციო ხსნარი უნდა დაასხა. ამ სპირტი. მაგით გაწმინდა, თორე ეხლა რა კვალიც არის, ეგ არის აა ცხიმი. განამოსუქთა ლაბავი, ეგ ცხიმი არა. ზედოსვია. ჰაერში მაინც დადის ეს ცხიმი, ისე ყველაფერი ცოტა რაღაცა. ჩვენ კონდა ეგ მომენტი გუშინ ქვეითმა რო გადაგერბი გამოგვირბინა ტაქსი ხარო? ტაქსი ხარო? ხო, ჩინელი იყო და ზებრა კი იყო, მაგრამ ზებრას დგას დავასვენე და დაუთმე მეთქი და ეგ ნათქვამი არ მქონდა, გადმოირბინა და ნომერს უყურებს. თან როგორ იცი იმენა თავი ჩემოვიდა. თავი ჩემოვიდა ნომერში, მეთქი გათიაკეთა ძილო. ეს მოსალეთ გასაძლებს, წავედით გადავიდაო, რა გადავიდა თავი არ მაგაში. ანუ 2 მეტრით რო გაგწდება, მე შეიძლება გაიარო, უნდა გააყოლო თვალი რა ჯანდაბას აკეთებს. თან ის გამოთქო მანქანის ო თეთრია. მე დაწერე იმას შეშოთ ცნობს გამოთქო მანქანის. მაცა გამოთქო მანქანის კი ვაფშე უყურებ რა. მე გავაშრე წინა დაურთკლილი შუშა. სირცხვილი. საიდან ხელი საერთოდ ხარ ხელი? ოღონდ ეს მომენტ აღვლოდ მაგის ჩართო გამოთო თუილა. საიდან ხელი საერთოდ ხარ ხელი? თუილა. რა თქმა უნდა ჩანჩალებთ 40 დროცა 60 და შუბლი. კეშინი არის ისი? გადაჭარბე. მაშინი არის 50-ით. უწყვეთ ყვეთავდი. მაგ დროს ნახე მოსახოში უწყვეთ რო ყვეთავ. მერე გაანალიზებ რო უწყვეთ ყვეთავ და ის მანქანა შენ ხო მაგეთ მიიწია და შენ ის ხო ვერ ხედავ შენ უწყვეთ ყვეთავ თუ პარტიულს უწყვეთ ის ხო ვერ ხედავს მაგას შენ ძალიან იქით მიიწია ისი ძალიან მოიწია მე ხო მოყვება აბა გეგონება ის იყოს უწყვეთარ ბოლ მოიწევა ესე და კაგრას გაანალიზებ იმას უი პარტიულს უწყვეთ და რულს გადაკრავ და ვერ გადაკრავ ნუ კი გადაკრავ ხა ეს სამდროდი დარჩები გადაკრული რა შენ იღე რა არ უნდა დადიოდეს მართალი ხარ მაგრამ შორიდან იღებს რომ მოსახოვში კარგად შევიდეს თავის ჯგუფით. დღეს მაღაზია ლანძღე მთელი დღე მოსავლე რომ მოსახოვში მარჯვნივ ვიდის გზა მარცხნივ უყევს ესე და მე უყევს მარჯვნივ ტრაილერი ყوار. 200 მეტრი წრიულზე დაბრუნდი თან რაღაც ეგრე იყო. მაგრამ სარკეში ამოწმენში რომ მაგ და რაღაცა გიხდა. გაზი გასაკეთე. გაზი. ჰა? რატო? ან მის მარკ მივარ მეწერა. არ მეწერა, პირდაპირ მიდიხარ რა. რომ მიუაფლოდები წრეს და წრეზე აპირებს იაროს. მაშინ ტანთას დაიხარე ხოლმე მაგ დროს რო შორს გამოიხდენ. წრეს რომ მიუაფლოდები და აპირებ მაგ წრეზე იაროს, მაშინ მარცხენა უნდა.
დაანახლოს მომიდა და დაბერე მაგ ლოტრეზე. ეხა გავდივარ წრიდან, მაგრამ ხა პირდაპირ ისრები გიხატი, არაფერსაც არ თან. ეს უკვე აივლის, მეცი გაზი რა გადმოვიდა, უკვე მანევრი დაიწყო. რო ჩავჯდები ძოლში 30 მეტრიდან გამედე ხელზე. რო ჩავჯდები ძოლში მე გადავწვარ ჯერ ხალხს. მაგ პრიუსმა რა ქნა ახლა ავტობუსი დაუსიგნალა რომ მე მან უხვევო და შემატარებ. გაცოთ ბილეთებში რო არის. აქედან ავტობუსი მოდის შენ კიდე ნადირი აი უხვევ ავტობუსი რომ დაუსიგნალო გამატარებ. და ლოგიკა. ავტობუსი შედიოდა ბასლანში შეიძლება. შეიძლება კვეთდა და მაგედა დაუსიგნალა. ეგეც არ არის გამორიცხვა. არენტო ისეთ ძოლს რომელიც ერთხელ რაღაცას დააშავებს. მაგრამ ეგ იმას ანიშნავს რომ ერთხელ რაღაცა დააშავა. დაიცა როგორ არის იმ კინოში. ეხი თუ აუც და ეგ იმას არნიშნავს რომ ძალად დაიკარგა. ხელთან წავიდა. ანუ ეს ვარსკვლავები ჯობია ეკიდოს ვიდრე ის საგზაო ნიშნები დავინახო. მაღლაი საგზაო ნიშნები არა არა ჩანს შორიდან ჩანს მეც ასე თუ ისე ჩანს აი ხოდრი ვერ ხდება ბეჭო ადესი რა მოკლედ რა ადეს ჩემი ლოკაცია ისე აეკ ცხოვრობდე და აი მხელა ვარ მოკლედს აიქა და ყოველდღე მომწყავდე ადაო ადაო ანუ პროსტა ხრეში ჯახარე რაღაცა მარა გვერდი გახდი გაზი და შუშები გაქვთ დაორთქლილი ბატონო და თქვენ მხედველობას იფარავთ. გაძევებული იქნებით ეგრეთ აღმოსთავოთ. რა როგორ აკეთებო? შუშა ჩაუწიეთ და მაგეთას აკეთეთ. სარკეს დაიერთო ხარმაჯერა. ისე ჩაუწიე რომ სარკეს ხედავდეთო? ეხა გაიხედე უკან. აჰა, არაფერი არ ჩანს. რა თქმა უნდა. აა, ის არ ხედავ. მე კიდე დამოუღებელი ვარ ჩერეზნის ლით ხედავ არა 40-ია დაშვებული და მე 20
ხოა? შეანალე ნიშნის მე. ნიშნის მე. და დააგდე 20-მდე. შეანალე. და აქამდე, აჰა, აჰა. მე როგორ სამოცის უნდა? და სამოცი. თორმუსთან გაგვეხი და აღმართია ზებრა ფართეგზა და მერე ვიწროდება ავდივართ ხით ფართეგზა და მერე ვიწროდება აი იქი დაზორდან იქ ჩავხვდა ზარგე შეამოწმეო ფონ მიხდება ზავედით ნაზი აკამიგეთ ზუსტად იგი რა ერთობა მეორე ჩავხვდა სანამ მაგით მოწმეო სერვის დახალული ფიქსირა კამერამ ძალიან კარგად მაგასაც უყურებ. ერთი მარჯვენა გადმოიწია კეთილად. დახაზული ხო არა? ზოლები ხო არა? მარჯვენას თავ მოი უნდა მოიწიო კეთმერტე. ანუ ემაგ ციმციმას დავდებერ. მაგშუშას ჩაუწი და უწი. ისე რომ სარკე ჩანდეს. ო, თორე იქიდან რომ ვერ მოფრინავდეს ვერ გაიგე. რავი, გამოცდა შუათია რომ დაურთმევი შუშა იმოს. თუ კლიმატ კონტროლი აქვს ჩართული, აუტოზეა გადართული, რომ თვითონ არეგულიროს ეს მანქანაში ტემპერატურა და ეგეთ რაღაცები. არის მანქანები, რომ ეგეთ ფუნქციები აქვს. არის მანქანები, რომ ეგეთ ფუნქციები არ აქვს. აი ამას მაგალითად კლიმატის კონტროლი არ აქვს. კლიმატ კონტროლი არის რა? აქ შენ თვითონ აკონტროლებ ვენტილატორმა რამდენით დაკიბეროს, ანუ ან ბოლომდე და უბერო სიტყვაზე არც ისე ბოლომდე და ეგეთ რაღაცა გრადუსებს ვერ აღერებ აქ. ნუ აი მინდა რომ იყოს მანქანაში 25 გრადუსზე რა, აი ცენტრალური გათბობის მაგრამ. ეგ არა აქ ამას, ან ზოგს აქ ზოგს არა აქ და იმას რეაქცია თუ რა დავა და ვცო. არავინ არ გადადის. ქვეითი იდგა და ნოკია ტელეფონი ვერ აკეთებს. ასოს პირველ ვიდეოში ვიძახი რომ თბილისში რო დაკავს. ამან ცივცივა ჯერ უპირატეს კია რო გამოდის, მაგრამ თავიზოლში თუ დადის არ მომდის ცივცივა მომდის, მაგრამ მაინც გახედე რომ ბორბალი სიტყვაზე გადმოყო, მაშინ უთო. ნუ ბორბალს მოუხვია, ესე ბორბალს შეხედე და დადგას უნდა. გაზი. ზარგეში იწოდე რომ ასე მოფრინავს შეანე. მოფრინავს შენთან შედარებით თორე და დაშოულ ძიჭკარი მომდის. შენ მინდა გაჩერა დინახები რა არიცი იმ ვიდეოში არ ჩანს ხო ის ბენზო გამონაზე მოი პარასლა კრინჩმა რა იყო ვერ გავიძადი წვანი ამიტი რა ვერ აინდო ჯერ მოსაწორი ფერი პლუსი ვარ და იმისა ო მარცხა ჩარტე ეგეთებიც ხდება სხვადასხვა ხოჭობა იყო პრიუზორი არ დავიდა და გავლია რომ უნდა გაიხედო მაგას მარცხენში შეანელა ვაიდა რატო არ წავიდა შეანელა შეიძლება მესიჯოს თუ მაგით არ წავიდა შეიძლება ვიღაცა დაინახა აგე ის გვერდზე რო დგას მაგრამ ის მესიჯობს ახლა ძლივს დაინახა რომ წვანია რამდენი ხანია წვანია ნუ ტიტი ნუ რამდენი ხანია რა ორი წამინდა ახლა ორი წამი გვე ბევრი და მაგმანქანამ რო დაძრა მაგმანქანას გაყვა დანარჩენ ორ ზოლში ვინც იყო ეგენი მიხდი ანუ ეგენიც კარგად ისი ჯობდა. ნახე, შევდი რომ ყოველზე მარცხენა ზოლში, ხო? არა, შუაში. ხოში. ჩვენ გვერდზე ხო ზოლია, აქეთაც ზოლია, იქაც სამი ზოლია. ესე იგი, შენ შუაში ხარ, იქაც შუაში. არა, თუ გინდა იქით გადაყვა, კაცო, პრობლემა კი არ არის, მაგრამ მაშინ სარკეები ისაა. შუაში არა, და აქეთ ზოლი ხო მარცხენა უხოს მარტო აქეთ ზოლი. რატო? აქეთ ზოლები არ უხოს მარტო. სარკეში ჩანს ისრები, როგორ არის დახაზული? მარცხენაც და პირდაპირაცო? აჩა. ერთ-ერთ სარკე.
აკეთაური უეჭოლი პირდაპირ, აქედან მარცხნ გადაშლეგინო არ შეიძლება. 50-ია იმ ქუჩაზე დაშვებული, ე, დინასთან გეწოდნება. დავეთეთ. გვერდზე რა დაიყურები იქით. მოდი დავკრიფოთ ის 50 რაც არის, მოსახვევის მერე, გაზი მე, მიდი 20 ნუ. სად მიდიხო? რაიყო ახლა? რა დავიხო სონი რა? რა ბავში შეცვალეს თუ რა ხდება? ტყუპისტალი ყო. გუშინ კარგად დატარებს. დავერ დაინა. ზოგი არის ზონები? წაშილი ზონი ხო? ადადი ხა. რა გიყო ახლა შეგეშალაძია რა, მეც მეშლება ხომ რაღაცები წავედ. მაგის ჩემზე არის რა, მე აი ეხ სიტყვაზე ეგრევე გადმოდი. რა რა დაუთმო გადმოდის და ახლა მორ გავაგდებინე ახლა პატკას ხელი. ადები და ჯაზი ჯადა. აი ვიცი რა გადმოგვიწევთ. დაი მე დედა. გაიხარეს თქვენ ბრავა. შენანდი. საბა სამუდგეთ. მე საბა. საბა რა თქვი. ნუ არაფერი გადადი და უთმე, სა მორჩ. რა აი გადასვლარო აი მორბოტა არა გასვლარო მორბოტა ანუ ეს არშენ ხედა შეიძლება რაფერი იყო ახლა რა უმოდო შეიძლება დიდია გაზი მე კარგად გადადი გვერდზე თორე შენ იმედზე შედის დასანიშ ყურჩევა ხო სარგეში მე ჩავხედე ხო გაზი ეს ადგილი დაიმახსოვრე ესეთი ადგილები რა სან სამანებრო ადგილი დაიმახსოვრე ქალაქში სადარი ესე წინასწარ გეცოდინება რა აი ესე იქ მე გვერდზე გადადის გზა და წინასწარ სარგეები რა ვერო ჩავანელე აქ არის 30 დაშვებული. და წინაყენია 15017 კამერა. 50-ზე მეტი 55-ზე მეტი. გაივლი, ჩამოხსნები. აკლეცი, ჩამოხსნები. ჩამოხსნები ეს. მოვა ჯანი. ეს ამან ამ დაცაფულ ადგილასაც ახსოვთ, გაიგე? ხვალდაზე კამერებსა და ანუ მე ჯორდი ეს და ამიტომაც. მაინდამაინც არ გაზავთ კალაკში. მედიტატი ორმოცით ეს ახალებს მანდამენ შენ ზოლში მოდინე ეს თავერც გასწრები ვითომ ორმოცია დაშვებული ესე ვთქვათ რა ვიდეოში ვითომ ორმოცია წერია ნიშანზე რა რუსთავში 30 ხო წერია დადიხარ 30-ით სულ რო გასკდეს სიგნალი დაწვას უბრალოდ ის მოკლება სარიცოცხლია მიიხვია მაგეთ იმიტომ რომ გაზიმე არი არჩევანი რო ან შენ ჩაიჭრა და ან მაგან სტრაფადია სტრაფად როგორ სტრაფად იცი 60-ით მე ხთი სადაც 30-ია და შოუ და მე ვიღაც ბავში გადაურბენს და უნდა გაიტანოს ის ბავში და არ შეიძლება მე ხთი ჩემ მოსწოლე ჩაიჭრა მაგის გამო ვიღაც ამოუდგა უკან გვერდზე ზოლი გავწნები და უსიგნალო და ამას ვაწუხებო იმ ძღოლსო და მიცა გაზი გაზი მიცა და ამ გამომცდელმაც მე როგორ ვახსენე გამოცნობს ვიცი რა დავანც მეცი ნადირიო და პალიო მაგრამ რატო აღევი მაგას არ შეიძლება ეგრე მე რა ანუ რატო არ შეიძლება ეგრე იმას ვაყვირო მე ჩქარავიყლი არ და 30 და შოული ხო ჩქარაი არის გაი გავიგე 30 რა და შოული პრავა რო გავი იარე 40 მარა მაგას რას ჩქარეთ უნდა 60 70 80 100 რავი რამდენი წელს მანქანა 240 არ შეიძლება ეგრე მე ვიღაცას გაიტან და მაგას ვერ დააბრალებ მე ხტი მე კი გითხარიო თქვარში გადახდიო, მაგრამ შე რატო გადახდიო ეგ მომდეკონდი? ხო, რაღაც აი მას მიასნია. აბა რა? ამიტომაც 30-ია და შოპი მინა 30-მდე. უბრალოდ 100 გრამ და ნიკო რა უბრალოდ. თან შეგიძლია თქვა ამ დროს რომ ვიცი რატომაც 100 გრამები. იმიტომ რომ 30 როა და შოპი არავინ არ და მაგ 30 ციარულით. მე რო იმაზე წერა ქვია, 60 რო ჩამიტარეს სკოლაში. და ტესტებს წერდი რა. ვიღაცა შემოსულიყო და ის დოლგარმონით ეცეკვა და რატო არ ცეკვავთ ადეკითო წინ რო გაეჭამა. ვიღაც არ გაუკარებდა პასტას თვალში. მე ხთი ანუ შეხედე სად როგორ იქცევი, ხავი რა პრობლემაა.
ანუ სადაც მიდიხარ შენი კანონები არ უნდა დაიღო იქ. ეხა ეს აქ სიგნალი შემეძლო? არა, გასვი, ვეთი გადავხოთ მომენტ. რა თარიღურები იქით აკეთ? ნახე, და მარტივია. სანამ დაძრავ მანქანას, იღურები იქით და ბახოთუს არქეში, იღურები აკეთეთ და ბახოთუს არქეში. მოხდე? ანუ ეხა უკარო ეს ბახოთუს რო ვიდა გესმის? რასაც შევს. კომენტარებში ტვინს ნუ ბურღავთ ხოლმე, პახოდუს მოიძახი და ეგეთ რაღაცები, მაგრამ მასე ვიდა 30 წელი და ეხა ვერ გადამაჭვეთ მაგას. პახოდუს სანამე მოვიფიქრებ რა არის, უნდა მაშინ პაუზები მქონდეს ძალიან დიდი და ეხა იო. დავა პახოდორი თან. რა სიტა? მართლა თუ ვერ მოიფიქრებ და ჩანჩალა რას ნიშნავს ეს? აი წაღა რომ ვიკიპედიაში ჩანჩალი ჩავწერე და შენ სურათი ამოაკდო. აი ჩანჩალი. მოდი მარჯვენა მხარეს და ეხლა გასასწავლო ქუჩა 28 წელი ხარია. აი ქალ მაგა მოაჭრა უკან ბავში ის და თან და გვირთყავდა როგორი ძიმენა მაგარა ჩავყოლა თუ ბავში. რო რა ხელები ისთ და პირით და მე გვაგინეცი. რა თქვა დამიწა. ამ მე ხოსტავად მოიწეს. და წინა სადღაც ძალიან დიდი ორმო. ეგ მე ვიცი წინას და შენ რომ დაინახავ. შენ ძი აუქციე თუ გაქვს საშუალება? ეგ მანდ უკვე ჰადესი აღარ არის. მანდ უკვე აი გლობუსის ქვემოთ. გლობუსის ქვემოთ ხეს ინანე ოკეანე რო არის. აი ეგ ჯან. ჩვენ ვართ ახლა სიტყვაზე გლობუს რო ზემო და ბოლტი ეჭერება. აი მანდ ვარ. ვიჟარ ქვემოთ ქვედა ბოლტი, ქვედა ბოლტი ჩანს მაგედა. ეგ არის ის კაგრას მაგა, აი მაგითი ყოფა გლობუსი რა, ეგ ადგილი. უკანაშუშა დაიო თქო. კარუჩი შენ ხარ ორთქლზე რა. ჯაბარებული გაქვს ორთქლი, მიხედ. და იქ დაგებულია გზა თუ ამოთხრე? ცინცი არ ჩართოდა ეგრე არ შეიძლება. ცინცი მარ ვარ ჩართო მაგ შავ მანქანა, მაგრამ დაგავნია შენ ზუსტად. შეიძლება ნანე. სტიქ ხედავ. ჩვენ უნდა გადავენაცვლოთ დ. გზას მიყვები ახლა ტვინით. და ფიქრობ გასაჩერებელ სად არის? ხო, აი ვიყო. ეგ მაგარი რამე, მაგრამ ევასებაი. ქუჩები როზე პირადით, ხა? ქუჩები ხარ. ქალაქი როზე პირადით. მიყვება. ეხლა ჩვენ მოუხვდეთ მარცხნი, მე შეზახვია ცოტა მარჯვნივ, მე შუქნიჩანია, შუქნიჩანზე ავალთ. ორი შეზახვია ერთი მარჯვნივ და ერთი მაღლა ადის ესე გზა. იმ მაღლა ავალთ და გავჩერდებით იქ, შეიძლება გავჩერდეთ. ეგრევე აი ეს გაგიჩერებს. შეიძლება გეტყვის გააჩერებ, მე თვითონ ეს გაგიჩერებ. დაიწყე დანა რა ვებაკალოჯი. აჰა, ნიშანს ხედავ ლურჯ, მარჯვნივ და პირდაპირ. მან შესახვევია, მან დარგვინდა.
ასო გავწდებით მე რა ასახვი მაღალ აღმართიადის და მანდ ავიდეთ ავტობუსს ვანაზე არ მიდის 1 ტანი 2 3 ახში მინდა ბურხოტვინი ხო არა პროს პატარაზე პიპ და სამ დემეში როგევას ფეგრი არა და მიდი ე მაგით დაგეხინა რო არ მეტყვი ჩემთან მარჯვენა შედი სადაც ნახო და და 10 დაშვებული. მაგრამ 20 მეტით მაინც არის. იმიტომ რომ სამას ადგილი იქნება მეთქი და. მაგარი გაჩერება. იაკნა ნა ბევრი არის. შეცოგი წესი გაჩერება ერთხელ. ნუ მეტი ადგილი არ არის და რა ვქნა. თელმანქანას რო გაცდები, შინდის ფერს. თუნი ძღორი, დადის აქ ფიტიც 60 თუ 80 თან გადავიხმო. გიჟია. აქ. ხო. მართლა გიჟია რა, აი, მაგას ხო. აა, მაგისთვის ეგ ნორმა. ხო, ინდო. სანამ უმართლებს ეგრე დადის. მთელი ცხოვრება არის ძღოლი რა. ანუ არი მაშევა ხა რაღაცა. თავი გონია სასწაული რაღაც. აი. გავიგე, მაგრამ უმართლებს და ერთხელ ძალიან ცუდად არ გამომართლებს და დიღომ შეიძლება ისე იმას რა გაძრო მანქანებს შორის რა დიღმის ტრასაზე რომ აი მანქანებს შორის მეც მიდრომიანია მაგრამ გაჩნდა არა ის აი ძალიან ცუდად რა ფრინავს ვიდი როარ მოფრინავს ვიდი აი ფეხი გამეჭიმა და რაღაც და მე მეღადავებოდი რა დენები შეიძლება ამოფრინდე ჩაუხვი ეს მგვალი რას ნიშნავდა მგვალი არის რომ არც ერთ მანქანის შეიძლება არ შეგიძლია იქ მან თუ არ ცხოვრობ მოიწიოთ იქეთ ან ბარდიულ თათი ხარ თუ არა იქ მარჯვენა მხარეს არ ყოფს ყოფენილი ლამაზი კი არ ყოფენილი მაგრამ შარცე მარჯვენა ციმციმა ეხა როი ფიქრო წავედითო და გასმითე. ნუ ეგეც. კონი ეგეც შემთხვევა. მე თვითონ დამემართე ეგრე. უი, ო დავედი. ანუ ეს მახსოვდა რომ დადიოდა. მეთქი დავიდა რა, მივიქცევი ყველა რაფერი იყო და გაზი უნდა მიმეცა და აა მეთქი აა არ ქნა. გაზი ჯერ. გაზ. ე გაზ რო არ ამატებ, მაგით არ გასწორდა ეგ. გამიგე? შენ გაზი მიეცი? და ამას დააკვირდი მე რომ გასტორდება თუ არა და არ დაიწყო გასტორება და შეიძლება პატარა გაზი მიეცა ვიდრე გასტორდა ჩარტე მარჯვენა ციცი მამ აუშტარმოს აჰა ეგანის ციმციმა გამორთე თორასტო ძრავი გამორთე ხა დაბადატანენ თუ არ მოდის ეგ არის დღეს დღეისობით ჩვენი რეკავტილი იყო და მეორე ბიჭისაცაც დავდებ მალევე